შრომითი მედიაცია შეიქმნა მე-20 საუკუნის დასაწყისში ჩრდილოევროპულ ქვეყნებში, მაშინ როდესაც მშრომელთა კოლექტივების სიძლიერე პიკს აღწევდა და ასევე პიკში იყო ინდუსტრიული წარმოების წილი ქვეყნის ეკონომიკებში. Am ისტორიულ მოცემულობაში არსებობდა მხარეებს შორის თანაბარპირობიანი მოლაპარაკების წარმოების რესურსი, რადგან დამსაქმებლების და დასაქმებულების მოლაპარაკების ძალა მეტნაკლებად თანაბარი და დაბალანსებული იყო. Ამის შემდეგ წლების განმავლობაში შრომითი მედიაციის მექანიზმმა სავალდებულო ხასიათი მიიღო და ის ეტაპობრივად გახდა შრომითი პოლიტიკის და შრომითი ურთიერთობების რეგულირების მთავარი მექანიზმი და ნაწილი. Შრომითი მედიაციის მექანიზმი საქართველოში 2013 წელს შეიქმნა და მისი მიზანი დასაქმების ადგილზე კოლექტიური დავების გადაჭრა და მშრომელთა რადიკალიზების შეკავება იყო. ოფიციალურად პირველად 2014 წელს მოხდა შრომითი მედიაციის მექანიზმის გამოყენება კაზრეთში მშრომელთა გაფიცვის დროს. საქართველოში შრომით მედიაციას სავალდებულო ხასიათი გააჩნია, მაშინ როდესაც საქმების ადგილზე წარმოქმნება კოლექტიური დავა. დასაქმებულები ვალდებულები არიან პირველ რიგში მიმართონ შრომითი მედიაციის დეპარტამენტს, მოითხოვონ მედიაციის დანიშნვა და ამოწურონ მოლაპარაკების რესურსი, ხოლო თუ ისინი ვერ მიაღწევენ შეთანხმებას, მხოლოდ ამის შემდეგ 21 დღის გასვლის შემდეგ მათ აქვთ გაფიცვის კანონიერი უფლება. Ორი და სამეტი წლიდან, ორი და ჩვიდმეტ წლამდე, საერთო ჯამში 32 მედიაციის შემთხვევა დაფიქსირდა საქართველოში, რომელთა უმეტესობა შეთანხმებით იქნა დასრულებული, თუმცა სოციოლოგიურ მოკვლევამ აჩვენა, რომ შეთანხმებების მიღწევის მიუხედავად მედიაცია მაინც ვერ გადაიქცა კოლექტიური დავების ეფექტიან და რეალურ გადაწყვეტის საშუალებად. Პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი იყო მშრომელთა მოლაპარაკების ძალის სისუსტე. იმ პირობებში, როდესაც მაღალია უმუშევრობის დონე ქვეყნის მასშტაბით, დიდი არის არაფორმალური ეკონომიკური სექტორის და თვითდასაქმებული მშრომელების წილი ეკონომიკაში. სუსტი არის მშრომელთა სამართლებრივი და სოციალური დაცვის მექანიზმები და არამყარია ეს მექანიზმები. ასევე სახელმწიფოს მოწყობის და ეკონომიკური განვითარების დომინანტი მოდელები პრივილეგიას სწორედ დამსაქმებლებს ან ჯებენ და არა დასაქმებულებს, რთულია მხარეთა თანაბარ პირობებში ჩაყედება და მათი მოლაპარაკების ძალის დაბალანსება. გარდა მშრომელთა დაბალი მოლაპარაკების ძალისა, მედიაციის მექანიზმის არაეფექტურობას განაპირობებს მიღწეული შეთანხმებების არახსრულების პრაქტიკა. Კერძოდ, სტატისტიკური მონაცემები აჩვენებს, რომ მედიაციის შემთხვევების 13-ზე მეტი წარმოადგენს ეგრეთ წოდებულ განმეორებით მედიაციის შემთხვევებს. Იმ პირობებში, როდესაც მშრომელები მიაღწევენ შეთანხმებას მედიაციის გზით, დამსაქმებლები არ უზრუნველყოფენ შეთანხმებაში არსებული პირობების აღსრულებას. Კიდევ ერთ მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს კომერციულ ინფორმაციაზე წვდომის შეზღუდვა. Მაშინ, როდესაც კოლექტორი დავების უმეტესობა ეხება ხელფასის ზრდას ან ზეგანაკვეთური შრომის ანაზღაურებას, შრომელებს უჭირთ ეკონომიკურად დასაბუთებული მოთხოვნების წამოყენება, რადგან მათ არ გააჩნიათ წვდომა კომპანიის ფინანსურ ინფორმაციაზე, მის მოგებაზე, ბრუნვაზე, წლიურ ამონაგებზე და ასე შემდეგ.